განა რა იცი რა გაგიგია? მარტო ღიმილი მცნება გგონია, ამბობ ყველაფრის მკურნალი მხოლოდ დრონია. სასავი თეთრი ხარ თითქოს იცვლები, გიждები. იკითხე რატომ მთელი ცხოვრება ყველასთან ერთად, მაგრამ შიგნით არავინ. მარტო ერთხელ მაინც თუ გინახავს ცემნიანი თვალები. თუ იცი გზნობა როცა ვიღაცას მართლა რომ ებრალები, თუ გაგიწოდია ვინმესთვის ხელი მადლობა გითქვამ სანამ შენს ცოდავ ღმერთი წასასვლელ სამოს იცი რომ იცვამს. ფეხს რომ აბიჯებ მიწას, ქვემოთ დახედე იქნებ წყალია ან დამშრალია. შენ სულში ჩაიხედე იქნებ შენი სულიც სულ გამქრალია. თავს კაცს ეძახი და უკაცობას ეშმაკის კალმით ხელთაწერ ჩუმად. შარლი ჩაცმნა ქალის მკერდზე ამბორი კაცობა გგონია მითხარი ძმურად. ქალი ხარ თითქოს წინაპარივით მანდილს არ კარგავ და დროს მხოლოდ გართობაში სიძვეში ფლანგავ. მომობთ მიყვარხარ ისე რომ სიტყვის აზრიც კი ჩვენთვის სულ სხვაა. ხედავ შენს თვალწინ წინაპარია. შენთვისვე ასასვლელად გამზადებული მთა. როგორ აპირებ იქ ასვლას? როგორ თუ ფეხებს ვერ ხმარობ, ხელებს ვერ ხმარობ, დაკარგე, ო დაკარგე სანამ ცოცხლობდი აზრი აღარ აქვს ტყუილად ნანობ. ერთხელ მაინც თუ გიფიქრიათ ღმერთზე, იცით ის რას გზნობს. წარმოიდგინე შვილი რომ მყავდეს და შენს მშობლობას მუდამ გმობს. ოღონდ ის იყოს ამაყად, კარგად და შენს თავს 30 ვერ სხათმობს. ნამდვილ მშობლად კი სხვას, ანუ ეშმაკს ცნობს.